როდესაც საუბრობთ თვითკრიტიკის პროცესზე და თვითკრიტიკის აუცილებლობაზე, პირველ რიგში მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რას ეხება ეს პროცესი, თვითკრიტიკა რას მოიცავს. თვითკრიტიკა ეს არის თითოეული კონფლიქტის მხარის მიერ საკუთარი ქმედებების გაანალიზება და განსჯა თითოეული ქმედება როგორი ეფექტის მქონე იყო, დადებითის, უარყოფითის და აქვე მნიშვნელოვანია ითქვას, რომ არ არის აუცილებელი, რომ მხარემ მხოლოდ უარყოფით ჭრილში წარმოაჩინოს საკუთარი თავი ან პირიქით. ანუ მოხდეს ისე, რომ თვითგვემაში გადავარდეს მხარე, ობიექტურად შეძლოს და ჯანსაღი პროცესი იყოს. ანუ არ იყოს მხოლოდ აბსოლუტურად საკუთარი თავის დადებით ჭრილში წარმოჩენის ცდელობა ან პირიქით. სრულიად დამნაშავის პროცესი. ანუ ობიექტურად რო შეაფასო პირდაპირ პირადად ჩვენთვის ახლა ობიექტურად დავიწყე მის შეფასება, ჩვენთვის თვითკრიტიკა მაშინ დაიწყო, როდესაც მე დევნილების ამბები რო გავიგე, პირველად რო საზოგადოება აქ როგორ დახვდა ყველაფერი და ამის თაობაზე დიდი კრიტიკა არანაირი რო არ იყო. ამის განხილვაც რო ხდებოდა და არაფერი ხდებოდა, ჩვენთვის პირადად ეგ არის თვითკრიტიკა, რომ საზოგადოებამ ობიექტურად შეაფასოს კონფლიქტთან და კონფლიქტის შემდგომი მოვლენები და კიდე რაც მიმაჩნია თვითკრიტიკას საჭიროებასაც მიმაჩნია, იმიტომ რომ თუ დამალავ ყველაფერს და ამას თუ არ განიხილავ, ეს ყველაფერი შეიძლება ძალიან ცუდად მოგიბრუნდეს ძალიან დიდი ხნის პერიოდში, ისე რომ არ მოელოდებოდე. ჩემთვის ეგ საჭიროება რომ განიხილო, როცა დრო არის კიდევ ამისი. და აუცილებლად აი განხილვას შემდგომში მოსდევს უკვე გარკვეული ტაბუირებულ თემებზე მსჯელობის საუბრის საშუალება. მაგალითად, როდესაც სამეთავად ვერთვებოდი დიალოგის პროცესში და მან დიალოგში ჩართვამდე, როდესაც შენ უკვე გაანალიზებული გაქვს, არ გეშინია თუნდაც შენს შეცდომებზე ან დადებით ნაბიჯებზე საუბარი, შენთვის უკვე მაგალითად ჩემი გამოცდილებით უკვე მარტივი იყო დიალოგის პროცესში ჩართვა და მეორე მხარესთან საუბარი ნებისმიერ თემაზე, რამდენადაც ეს რთული არ უნდა ყოფილიყო. შეიძლება გვესაუბრა ისეთ მიუღებელ საკითხებზე, ან ისეთ თემებზე, რაზეც მაგალითად თვითკრიტიკის პროცესამდე ჩემთვის მსჯელობაც კი შეუძლებელი ყოფილიყო, ან არ დავთანხმებოდი საერთოდ. და რაც თავარია, სადაც თვითკრიტიკას დაკავშირებით ნიშნავს, ეს ყველაფერი ორმხრივი რომ უნდა იყოს, რაც თავარია. ერთი მხარე მარტო არ უნდა გაახსოვოს, აგერ მე ვაკრიტიკებ ჩვენ თავს და შენ არ აკრიტიკოს შენი თავი. უკვე ვიცი ძალიან კარგად, გამოვედით უკვე იმ პერიოდიდან, რომ ისტორია შავ-თეთრი არ არის ნამდვილად. შავ-თეთრი არ არის ნამდვილად. ხშირ შემთხვევაში ნამდვილად არის შავ-თეთრი. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ თვითკრიტიკა იყოს ორმხრივი. რომ ორივე მხარემ გაანალიზოს ამ შემთხვევაში, მაგრამ მეორე ისე ჩვენს ხრივ შემთხვევაში ჩვენ კითხვა უნდა დავუსვათ ჩვენ თავს ასეთი, რომ აი საერთოდ როგორ საზოგადოებაში უნდა რომ ვიცხოვროთ, ანუ რომით ობიექტურად აფასებს ყველაფერს თუ რომელსაც ვარდისფერი სათვალები უკეთია და ვარდისფერი სათვალებით უყურებს ყველაფერს.